მოგესალმებით ძვირფასო მეათე კლასელებო, მე ორ გიორგი მჭედიშვილი, თქვენი მასწავლებელი და ვაგრძელებთ მათემატიკის გაკვეთილებს. იმედია ყველანი ხართ ჯამთელად, კარგად და ოპტიმისტურად უყურებთ ცხოვრებას. ძალიან მალე ყველაფერი იქნება ბევრად უკეთესად. ჩვენ გვაქვს პატარა სიახლე, როგორც სარცი აღარ მიჭირავს ხელში, მიჭირავს ესეთი გამისტარი ფლომასტერი, რომლის მეშვეობით ბევრად უფრო ადვილად და სწრაფად გაჩვენებთ ამოცანებს და უკვე ხელში აღარ ჩამებშნევ, როგორც სარცი მეშვეობდა ხოლმე. დავიწყოთ წინა კვირის ერთი ამოცანი და სწრაფად გადავიდეთ სხვა თემაზე, იმიტომ რომ დრო ცოტაა, პროგრამა დიდია. გითხარით თქვენ პარალელოგრამის დიაგონალების თვისებაზე, ის რომ პარალელოგრამის დიაგონალების კვადრატების ჯამი უდრის 4-ვე გვერდის კვადრატის ჯამს, ამ შემთხვევაში 4 გვერდი კი არის, მაგრამ ერთმანეთის წყვილწყვილად ტოლია. წერთ კოსინუსის თეორემას ერთი დიაგონალისთვის, ბედესთვის, მერე წერთ კოსინუსის თეორემას ისევ სხვა მეორე დიაგონალისთვის და ვამჩნევთ, რომ აქ ჩვენ თუ, რადგან პარალელოგრამსა განსაკუთრებული თვისებები, ეს ორი არამოპირდაპირე კუთხე, ანუ მიმდებარე კუთხე, ჯამში 180 გრადუსი ძლევა, შესაბამისად ეს კუთხე თუ არის ა კუთხე თუ არის ალფა, ბ კუთხე იქნება 180 გრადუსი მინუს ალფა და 180 მინუს ალფას კოსინუსი არის ალფას კოსინუსის მოპირდაპირე, რის გამოც აი ეს მინუსი და ეს მინუსი, მინუს კოსინუსი ერთმანეთს გააბათილებს და ვიღებთ 2 აბ კოსინუს ალფას და მე როდესაც ჩვენ შევაჯამებ დიაგონალების კვადრატებს. აქეთ რა გამოვა, ესე იგი ა კვადრატები და ბ კვადრატები შეჯამდება, მინუს 2 აბ კოსინუს ალფა, 2 აბ კოსინუს ალფა გააბათილდება და ჩვენ მივიღებთ 2 ა კვადრატი პლუს 2 ბ კვადრატი, შეგვიძლია ა კვადრატი პლუს ბ კვადრატი. მაიზამაც ლამაზად არ გამომისწერა, მაგრამ მე მგონი გასაგებია, ეს არის პარალელოგრამის დიაგონალის თვისება. აი ახლა გადავდივართ ასე, მოხდათ შემდეგ ფაილზე. ჯერ ესე ადვილად არ გამომდის. აი ნახეთ ამ ამოცანის დასკვნა შეგვიძლია გამოვიყენოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანისთვის. ამ ამოცანის სრული ამოხსნისთვის დრო აღარ გვაქვს, მაგრამ მიგანიშნებთ, როგორ უნდა წახვიდეთ და შესაბამისად ანალიტიკურად აჩვენეთ. ეს კვენტის იქნება ძალიან კარგი გავარჯიშება. ნახეთ, ჩვენ გვაქვს მედიანა AM-ი დაშვებული გვერდზე, თვითონ გვერდის სიგრძე არის, რადგან BC არის, გვერდის სიგრძე არის A და ჩვენ გვაქვს სამკუთხედი და უნდა გავიგოთ ა კუთხიდან გაშვებული მედიანის სიგრძე. შესაბამისად კუთხე მონაკვეთი, რომელიც ყოფს BC გვერდს ორ ტოლნაწილად. ვიყენებთ პარალელოგრამის თვისებებს და ვაგრძელებთ ამ მედიანას და ვიღებთ აი აქ დავარქვათ მაგალითად რაღაცა P, დავარქვათ ამ წერტილს და ნახეთ გამოგდის პარალელოგრამი, რადგან ჩვენ ზომავთ იგივე მედიანას სიგრძეს, ესეც იქნება MA, ნუ A, ესე იგი პატარა მომცრო ასო ნიშნავს, რომ აგვერზე არის დაშვებული ეს მედიანა. სარგებლობთ რა პარალელოგრამის იმ მნიშვნელოვანი თვისებით, რომ დიაგონალები ერთ წერტილში იყოფა და რაც თავარია შუაზე იყოფა და წერტ ამ დიაგონალის ფორმულას და ვიგებთ მედიანას, იმიტომ რომ გვერდები არის ცნობილი და რაც თავარია ჩვენ გვაქვს უკვე ეს მნიშვნელოვანი თვისება, იმიტომ რომ როგორც გამოდის აგვერდი არის იგივე ამ პარალელოგრამის დიაგონალი. ამას სახში დაასრულებთ და ეხლა გადავდივართ სხვა თემაზე, სანამ აი ამ ამოცანას განვიხილავთ, აი ვაჩვენოთ ეკრანზე იქნება წრე, ეგრეთ წოდებული ერთეულოვანი წრე, წრე, რომლის ცენტრი არის საკოორდინატო სათავეში, წერტილ 00-ში და რომლის რადიუსი უდრის 1-ს. და ეს წრე ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრ რაღაცას გვასწავლის ტრიგონომეტრიის თვალსაზრისით. ახლა პრინციპში ტრიგონომეტრია არის სამკუთხედის გაგრძელება, თვითონ სიტყვა მოდის ტრიგონომეტრია, ნიშნავს რომ ტრიგონომეტრიო, ანუ სამკუთხედს ზომავ. სამკუთხედის გაზომვის შეიქმნა, თქვენ თვითონ კარგად გახსოვთ, რომ ტრიგონომეტრიული ფუნქციები შემოვიდა მარტკუთხა სამკუთხედიდან. მერე უკვე განვაზოგადეთ ჩოლებრივ სამკუთხედზე, არ მარტკუთხა სამკუთხედზე, ახლავე უკვე პარალელოგრამშიც ვიყენებთ და სხვა უფრო რთულ გეომეტრიულ ამოცანებშიც ბრაში გვეხმარება. აი ეს ერთეულოვანი წრე, ამ წრეზე აღებულია წერტილი და ამ წერტილში შესაბამება როგორც მანძილის ცენტრიდან, რომელიც არის ყოველთვის ერთი, იმიტომ რომ ეს არის წრეწირის ფუნდამენტური თვისება და ასევე კუთხე T. ნახეთ, კუთხე T ითვლება X ღერძის დადებითი მიმართულებიდან. ეხლა ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებულ პირველ მეოთხედში, სადაც X-ის და Y-ის დადებითია და T კუთხე არის 0-დან 90 გრადუსამდე არის მოქცეული. და
ნახეთ ჩვენ რო წმინდა ტრიგონომეტრიულად შეგვიძლია დავამტკიცოთ რომ x კოორდინატი ამ წერტილის იქნება კოსინუსი t და y კოორდინატი იქნება სინუსი და აქ ხედავთ რადგან ჩვენ ვართ პირველ მეოთხედში სინუსის და კოსინუსის არის დადებითი ამის ჩვენება რომ ეს არის კოსინუსი ადვილად შეიძლება წარმოვიდგინოთ რომ ერთი არის ერთიანი არის ჰიპოტენუზა დაუშვათ პერპენდიკულარი და გამოგვივა მართკუთხა სამკუთხედი ძალიან მნიშვნელოვანი თვისებები ჩვენ გამოვიყენეთ პარალელოგრამის ამოცანაში. პარალელოგრამის ამოცანაში ჩვენ დაგვჭირდა ის, რომ კოსინუს 180 გრადუსი მინუს ალფა უდრის მინუს კოსინუს ალფას. აქ წერია იგივე, ოღონდ რადიანების კუთხის ცნება თქვენ უკვე იცით, შემდგომში უფრო დეტალურად ვისაუბრებთ ამაზე. პი რადიანი არის იგივე 180 გრადუსი და შესაბამისად პი ნახევარი იქნება 90 და ასე შემდეგ, ამიტომ პით ნუ დაიბნევით, ეს ნიშნავს 180 გრადუს ოღონ სხვა ერთეულებში. შესაბამისად ნახეთ წერია კოსინუს პი მინუს ალფა არის მინუს კოსინუს ალფა და სინუს პი მინუს ალფა იგივე რა სინუს ალფა. რატომ ხდება ეს? რადგან პი არის 180, ამოდით გადავზომოთ ეს თუ არის კუთხე ალფა, გადავზომოთ ზუსტად ასეთივე კუთხე აი x ღერძის, ეს არის x ღერძი. ეს არის y ღერძი, x ღერძის უარყოფითი მიმართულებიდან. რადგან ეს კუთხე არის ალფა, შესაბამისად აი ეს კუთხე, რომლითაც იზომება ამ წერტილის ადგილმდებარეობა და შესაბამისად ტრიგონომეტრიული ფუნქციები, აი ეს კუთხე გამოდის 180 მინუს ალფა. ეხლა ნახეთ, დავაკვირდით, რადგან ეს არის ალფა, ეს ორი სამკუთხედი, მართკუთხა სამკუთხედი ერთმანეთის ტოლია. რადგან კუთხე, ესე იგი ჰიპოტენუზა არის 1, ორივე შემთხვევაში ჰიპოტენუზა არის 1 და მახვილი კუთხე არის ტოლი. ეს არის მართკუთხა სამკუთხედის ტოლობის ერთ-ერთი თვისება. შესაბამისად, რადგან სამკუთხედებია ტოლია, ტოლია მათი კათეტები. ნახეთ, ეს კათეტი და ეს კათეტი, რომლებიც წარმოადგენენ კუთხის სინუს, შესაბამისად ორივე არის დადებითი და ერთმანეთის ტოლი. რაც შეეხება კოსინუსებს, ნახეთ, ეს სიგრძე ამ კათეტის ხო წარმოადგენს კოსინუსს. ეს სიგრძეს არის კოსინუსი, მაგრამ x ღერძზე არის და შესაბამისად არის უარყოფით მიმართულების. შესაბამისად აი ეს ამ წერტილის კოორდინატა, თუ ამ წერტილის კოორდინატა იქნება კოსინუს ალფა, ამ წერტილის კოორდინატა იქნება მინუს კოსინუს ალფა. ეს არის მეორე მეოთხედის თვისება. ხა შეგვიძლია განვაზოგადოთ კუთხის ცნება, უკვე ჩვენ ვიცით რომ კუთხე უკვე არა იგივე სამკუთხედებში და ოთხკუთხედებში, ხო კუთხე არის 0-დან 180 გრადუსებზე, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ჩაზნექილი მრავალკუთხედებით განვიხილოთ, შეგისწავლიათ კიდევაც, სადაც კუთხე შეიძლება 180 გრადუსზე მეტი იყოს. ამიტომ საჭიროა სინუსების კოსინუსების ცნება, განზოგადება სხვა კუთხეებისთვის, კიდევ უფრო დიდი კუთხეებისთვის. ამ შემთხვევაში აი ჩვენ გვიძლია აი მოდით გავაგრძელოთ ეს რადიუსი და მივიღებთ აი ამ წერტილს. ეს კუთხე ცხადი არის 180 გრადუსი და აი ეს კუთხე მთლიანი კუთხე x ღერძის დადებითი მიმართულებიდან დაწყებული შესაბამის იქნება მთლიანი კუთხე იქნება 180 შემთხვევით შემეხე 180 გრადუსი პლუს ალფა. ეხლა ვხედავთ რომ ამ წერტილში ეს წერტილი არის ზუსტად სიმეტრიული სათავეს აი სათავედან რო გადავდოთ იგივე მანძილი სათავეს მიმართ შესაბამისად ეს კოორდინატის იქნება მინუს კოსინუს ალფა და ეს კოორდინატი იქნება ზუსტად ისეთი როგორც საპირისპირო. შესაბამისად შეგვიძლია ჩავწეროთ რომ ამ წერტილის კოორდინატები იქნება მინუს კოსინუს ალფა მინუს სინუს ალფა. და შეგვიძლია დავასკვნოთ რომ თუ ჩვენ საუბრობთ 180 პლუს ალფა გრადუსულ ზომაზე რომ სინუს 180 პლუს ალფა იქნება მინუს სინუს ალფა და იცით კარგად რომ გამოვიდეს მინუს სინუს ალფა რომც დაედოს კარგად დაინახავთ და ასევე კოსინუს 180 გრადუსი პლუს ალფა გამოდის მინუს კოსინუს ალფა. შესაბამისად 180 გრადუსს როცა ვუმატებთ კუთხეს სინუსსაც და კოსინუსსაც ორივე ეს ფუნქცია იცვლება ხდება თავისი საპირისპირო და შეამჩნიეთ აი ჩვენ თუ ტანგენსი ავიღოთ ამას შემდეგ გაკვეთილებში უფრო ესე ვთქვა დეტალურად გავშლით, მაგრამ ტანგენსი რო არის, ხო არის სინუსის და კოსინუსის შეფარდება ერთმანეთთან. სინუსის და კოსინუსის რომ ხდება საპირისპირო, ტანგენსი მინუსი და მინუსი ერთმანეთს აბათილებს და ხდება მაინც რჩება დადებითი. და მოდით ახლა მეოთხედიც დაგვრჩა. აი მოდით ავიღოთ ეს კუთხე, მოდით ასევე სიმეტრიული. ეს კუთხე თუ არის ალფა, ესე იგი აქ ალფა გრადუსი აკლია სრულ კუთხემდე, რომელიც არის 360 გრადუსი, ან იგივე 2π. შესაბამისად, აი ეს კუთხე, ხო, ესე იგი ფორმალურად განმარტებული x ღერძის დადებითი მიმართულებიდან, აი ეს მთლიანი კუთხე, შესაბამისად იქნება 360 გრადუსი მინუს ალფა. რას ვხედავ ჩვენ ამ შემთხვევაში მეოთხედში? ნახეთ,
y-koordinati, რომელიც sinusს წარმოადგენს, არის საპირისპირო, ოღონდ x-koordinati, რომელიც არის cosinusი, არის ზუსტად იგივე, რაც იყო პირველი მეოთხედისთვის. Ეხლა ცოტა ლამაზად არ არის, ბევრი რამე დაეწერა, მაგრამ მე მგონი მიმდევრობეთ, თან მიმდევრობით ყვებოდი და ყველაფერი დაიმახსოვრე და გაიგეთ. ასეც ამასაც ჩავწერ, შესაბამისად cosinusი, მოდი ფერი იგივე დავწეროთ, cosinusი 100 ბოდიშით, ბოდიშით 360 გრადუსი მინუს ალფა უდრის იგივე cosinus ალფა, საბედნიეროდ პლუსია და აქ დამეტევა, აქ ცოტა აქედან დავიწყებ, sinusი 360 გრადუსი მინუს ალფა, შესაბამისი იქნება მინუს sinus ალფა. ესე იგი ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვანი თვისებები მივიღეთ. აი მოდით აქ sinusი და cosinus, x კოორდინატი ხო cosinusია, y კოორდინატი sinusი. ესე იგი შესაბამისად აქ არის sinus cosinusი დადებითი, sinusი დადებითი. მეორე მეოთხედში cosinusი უარყოფითი, sinusი დადებითი. მესამე მეოთხედში cosinusი უარყოფითი, sinusი უარყოფითი და მეოთხე მეოთხედში აბა სად გვაქადილი? აი აქ გვაქვს cosinusი დადებითი და sinusი უარყოფითი. აი შესაბამისად ესე იქცება ორი ძირითადი ტრიგონომეტრიული ფუნქცია. ასევე რა თქმა უნდა ტანგენსი არის მნიშვნელოვანი, რომელიც არის sinusი და cosinusი შეფარდება. ნუ არ გაგიჭirdებათ აქ შეფარდება და მიხვედრა რომ პლუსი პლუსზე რა თქმა უნდა დადებითია, აქ არის უარყოფითი, აქ არის დადებითი, რადგან ორი მინუსი ბათილდება და პლუსი და მინუსი იძლევა მინუს. შესაბამისად ტანგენსის ცნებაც შეიძლება ადვილად განზოგადდეს მეორე, მესამე და მეოთხე მეოთხედისთვის. ცოტა დრო გვაქვს, მოდით გავნიხილოთ კიდე ერთი ამასანა, სადაც ჩვენ ძალიან დაგჭირდება sinusის თვისება. აი მოდით ავიღოთ ეს სამკუთხედი, მოდით შემდეგ ერთეს გადავიდეთ, აბა როგორ უნდა, აი ესე თითქმის გამომივიდა. ეს არის ბისეკტრისის მნიშვნელოვანი თვისება, რომელიც თქვენ დიდი ალბათობით გაიარეთ, ნაღდად გაიარეთ და დიდი ალბათობით გახსოვთ კიდევაც, მაგრამ დრო გავიდა და საინტერესოა ახლა აი დრო გთხოვოთ დამტკიცება, როგორ დაამტკიცეთ, იმიტომ რომ დასაბუდებელი დამტკიცება არის გეომეტრიაში, შეიძლება ხშირად არ ჩანს საინტერესო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრს გაძლევთ უნარების თვალსაზრისით. სამკუთხედის ბისექტრისის მოპირდაპირე გვერდს ყოფს მიმდებარე ორი გვერდის პროპორციულ ნაწილებად. შესაბამისად ეს არის ბისექტრისა, აი ამ ესეი წვეროდან ქვემო დაშვებული, XY არის ორის მონაკვეთი, ორი მონაკვეთი, რომელზეც ბისექტრისა ყოფს ამ ფუძეს და X-ი შეფარდებული Y-თან არის იგივე რაც A შეფარდებული B-თან. ანუ სწრაფად გაჩვენებთ აი ამ თვისებას. მოდით აი ეს არის ბისექტრისა, კუთხეები არის ტოლი. ეს არის ჩვენი A, ეს არის ჩვენი B, ეს არის ჩვენი X, ეს არის ჩვენი Y. მოდით კუთხე დავარქვათ, მოდით სხვა კუთხე ავიღოთ. ახლა მიუჩვიოთ ნელ-ნელა ბერძნულ ასოებს. ეს იყოს ალფა და ეს იყოს ალფა და ეს იყოს ბეტა და ეს იყოს 180 გრადუსი მინუს ბეტა. სულ ბედები ხელით. მინუს ბეტა. მოდით ახლა ჩავწეროთ უკვე ჩვენთვის კარგად ცნობილი sinusის თეორემა. მოდ ამ სამკუთხედისთვის ჩვენ გვაქვს ერთი წყვილი მოპირდაპირე კუთხე და sinusისა კუთხის და გვერდის. ვიცით რომ გვერდი და მოპირდაპირე კუთხის sinusი პროპორციულია. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ x-ი გაყოფილი sinus ალფაზე არის იგივე რაც a გაყოფილი sinus ბეტაზე. ამ სამკუთხედისთვის ჩავწეროთ, ჩვენ გამოგვდის რომ მოდის ახლა y გაყოფილი იგივე sinus ალფაზე, რადგან ბისექტრისა და კუთხეები ტოლი, არის უდრის b გაყოფილი sinus აი ამ კუთხის 180 გრადუსი მინუს ბეტა. ნუ კარგად გესმით რომ 180 მინუს ბეტა, რადგან მიმდებარე კუთხეებია 180 გრადუსი მინუს ბეტა. მოდით უცებ გავიხსენოთ, რადგან რო ბევრი არ გქონდა. sinusი 180 გრადუსი მინუს ბეტა არის იგივე sinus ბეტა. ნუ აღარ გადავწერთ, ეს უკვე კარგად იცით. გაყოფილი ისევ sinus ბეტაზე, მიუხედავად იმისა, რომ კუთხე სხვა არის, sinusი არის იგივე. და მოდით ახლა აი ეს ორი შეფარდება ერთმანეთზე გავყოთ. ერთმანეთზე რო გავყოფთ sinus alpha შეიკვეცება. ნუ მოდით კარგად დავწეროთ, ესე იგი x-ი sinus alpha ზე. ჩვენ რომ გავყოთ y sinus alpha ზე, ნიშნავს რომ ჩვენ ვამრავლებთ, ეს არის გამრავლება. შებრუნებულ წილადზე. შესაბამისად ისინი იკვეცება და ჩვენ გვრჩება x-ი შეფარდებული y-ზე, ზუსტად ასევე sinus beta შეიკვეცება და ჩვენ მივიღებთ a b-ზე. შესაბამისად ჩვენ ვიღებთ x-ი y-კი უდრის
ა გაყოფილი ბ-ზე, რაც არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი თვისება. თქვენ შარშენეს ამოცანა დაამტკიცეთ მსგავსობით. იმიტომ რომ რაღაც დამატებითი მონაკვეთი გაავლეთ და მიიღეთ მსგავსი სამკუთხედები. Მოდით, ეხლა ვაჩვენოთ დავალება, დავალება იქნება ამოცანები რომელიც არიან დაფუძნებული ჩვენ ერთეულოვან წრეზე. Tu kutxis piro kutxer piro meotxechi shechebamse sinusis da kosinusis ari dadebiti sinusi udri 3/5-ets da ipovet shemdegi funktsiebi kosinus teta ai dabaze qualofers xedavs sinus 90 minus teta da ase shemdeg boloshi mogetit tangensi sinus da kosinus dan didi imedi va kadvilat gaartnebs tavs chotat ifikret tangensze da qualoferi gamogivot didi mazloba qovradghebistvis shemdeg kuira shevxdebit.